საქართველოს მოსწავლე-ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის სტუდია პიონერფილმის დელეგაცია რაჭა-ლეჩხუმში გაემგზავრა. მოგზაურობა პროექტის ვასილ ამაშუკელის ფილმი აკაკის მოგზაურობა რაჭა-ლეჩხუმში ფარგლებში ხორციელდება. აკაკის მოგზაურობა რაჭა-ლეჩხუმში მსოფლიოში პირველი სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმია და მას 100 წელი შეუსრულდა. თავიანთ მოგზაურობას და შთაბეჭდილებებს ბავშვები ფილმის სახით გადაიღებენ. პრეზენტაცია კი 8 ოქტომბერს ქუთაისის კინოთეატრ რადიუმში გაიმართება. ამ დღის აღსანიშნავად პიონერფილმებმა გადაწყვიტეს გაგვეღო ზუსტად ის გზა, რაც აკაკემ გაიარა ფილმში აკაკის მოგზაურობა რაჭა-ლეჩხუმში. მე მზადდები და ძალიან მალე წუთზე უკვე გავდივართ. გარდა ამისა, ბავშვებს ექნებათ შეხვედრები იქაურ ბავშვებთან, მოეწყობა საღამოები, გამართება პოეზიის საღამოები და ჩვენი ფილმების ჩვენება. ეს იქნება ძალიან კარგი იმ მხრივ, რომ ბავშვები დაუმეგობრდებიან იქაურ ბავშვებს. ჩვენ უკვე გველის, ონის, ამბროლაურის, ცაგერის და ქუთაისის საზოგადოებებს.